მთავრობის ადმინისტრაციაში ზის სპეციალური ჯგუფი, რომელიც 63-ვე მუნიციპალიტეტში აორგანიზებს ფესტივალებს, საახალწლო ღონისძიებებს, ადგილობრივ დღესასწაულს, აბსოლუტურად ყველაფერს. ის რომ ესეთი რაღაც სამსახური არსებობს, რომელიც სადღაც პრემიერთან არსებობს და სხვადასხვა მუნიციპალიტეტში აწყობს ღონისძიებას, ჩავთვალოთ შეიძლება თვითმმართველობის ერთ-ერთ კრახად. სამაგერო ჩვენ წლების განმავლობაში ვხედავთ თუნდაც სახელმწიფო აუდიტის დასკვნებს, სადაც პირდაპირ გვიწერია, რომ არსებობს რაღაცა ანსამბლი, რომელშიც მომღერლები არ არიან, მაგრამ ხელმძღვანელი ფულს იღებს, ხელფასს იღებს და უამრავი ასეთი მაგალითი გვაქვს მუნიციპალიტეტებში. ადგილზე კულტურა არის მიზანიც და ინსტრუმენტი სხვა მიზნების მისაღწევად, მათ შორის თემის გააქტიურების, თემის მობილიზების, თვითორგანიზების, შემოქმედებითი უნარების, ასე ვთქვათ, განვითარების და ასე შემდეგ. არ შეიძლება არსებობდეს დედაქალაქს და მუნიციპალიტეტს შორის ასეთი კულტურული ნაპრალი. ეს ოდესმე მიგვიყვანს ჩიხამდე. მე ვფიქრობ, რომ ეხა ვართ ამ ჩიხში. მე სულ მრჩევა დაბეჭდილება, რომ მათ ესეთი გლობალურად არც უფიქრიათ, რა შეიძლება მოიტანოს კულტურის სწორად დაგეგმამ ადგილობრივ განვითარებაში. ადგილობრივი კულტურის განვითარების დაგეგმა სჭირდება თავისი რა თქმა უნდა, ცოდნა და კომპეტენცია. როგორი ცენტრალიზებულიც არ უნდა იყოს ქაღალდზე ან ქაღალდს მიღმა ჩვენი თვითმმართველობის სისტემა სხვადასხვა სფეროში და მათ შორის კულტურის რაღაცის გაკეთება მუნიციპალიტეტს თუ უნდა გარდა ამ შაბლონური მე არ მეკუთვნის და აბარავქნა, ფული არ ამაქვს და აბარავქნა. შეუძლიათ და ვიდრე ეს რაღაცა იუბილეები მიხაკებით და ბამბანერკებით. მოგესალმებით, ვაგრძელებთ ჩვენი პოდკასტების სერიას. დღეს გადავწყვეტე, რომ შევეხო ისეთ საკითხს, როგორც არის კულტურის საკითხები და კულტურის გავლენა ადგილობრივ განვითარებაზე. მე ვფიქრობ, რომ ეს არის ძალიან საინტერესო თემა და აბსოლუტურად შესაძლებელია მიდგომები, რომელიც დღეს გვაქვს. ამაზე სალაპარაკოთ მე დღეს გერმანიიდან მერთვება ანა მარგველაშვილი, რომელიც არის სათემო განვითარების ცენტრის ხელმძღვანელი და ქართულ-გერმანული ისტორიის მკვლევარი, სწორედ ამიტომ არის ახლა გერმანიაშიც. ანა, გამარჯობა, მადლობა, რომ ასე შორიდან გამონახე დრო და იღებ ამ პოდკასტში მონაწილეობას. უშენოდ სიმართლე გითხრა, ვერ წარმომედგინა აი ამ სერიის დასრულება, იმიტომ რომ მართლა ძალიან დიდი ხანია შრომობ ადგილობრივი საკითხების კვლევაზე, სათემო განვითარებაზე, მუნიციპალიტეტებში კულტურულ ცხოვრებაზე. ამიტომ გადავწყვეტე დღეს, რომ ვილაპარაკოთ სწორედ აი რა როლი აქვს კულტურის საკითხებს ადგილობრივი განვითარებისთვის. და რადგან შენთან გერმანიაში ხარ, შევადაროთ, იმიტომ რომ შენ გააქვს მან შესაძლებლობა, რომ გაეცნო ადგილზე როგორ ხდება აქ სოფლებში ორგანიზება კულტურული ცხოვრების. შენ გქონდა შესაძლებლობა აქ გეკლია ანალოგიური საკითხები და მე ჩვენს მაყურებელს ვეთქვი, რომ აი დრო აჯიზე თუ შევა, იქ ნახავს ანას ძალიან კარგ რუბრიკას სოფელ და იქაც არის გარკვეული საკითხები მიმოხილული და ძალიან კარგი ბლოგები არის, რომელიც სწორედ გერმანიიდან, სწორედ ამ საკითხებზე აქვს დაწერილი. და ეს ყველაფერი დრო აჯიზე შეგიძლიათ წაიკითხოთ. ანა, პირველ რიგში დავიწყოთ პრობლემატიკით. მე რასაც ვუყურებ, ის სულ მაქვს განცდა, რომ მუნიციპალიტეტებში რეალურად არაფერი არ შეცვლილა. მე რომ მე ახლა სოფელში დავიბადე, გავიზარდე, იქ დავამთავრე სკოლა, ვიყავი ძალიან აქტიური ბავშვი და ყველაფერზე დავდიოდი. იქნებოდა ეს ვთქვათ მუსიკალური წრეები, მხატვრული კითხვის წრეები, თუ ნებისმიერი რამ, მინდოდა თუ არ მინდოდა, ასე დედაჩემი დამატარებდა. ვიყავი აქტიური და მონაწილეობდი ადგილობრივ რაღაცა ღონისძიებებში, რაც იქ იმართებოდა და რომ ვადარებ დღევანდელ სიტუაციას, პრაქტიკულად არაფერი არ შეცვლილა. დღესაც ზუსტად იგივენაირი ღონისძიებები, იგივენაირი მიდგომები, იგივენაირი აქტივობები, არაფერი განსხვავებული. რა არის ამის მიზეზი, როგორ ფიქრობ?
მაგდა მოგესალმები პირველ რიგში დიდი მადლობა რომ მომიწვიე და ვარ შენი სერიის სტუმარი. ხო, ძალიან ისეთი კომპლექსური შეკითხვა, არც ვიცი. იმდენად კომპლექსურია, როგორ შეიძლება ამას ესე ყველანაირად უპასუხოთ, ყველა მხრიდან და ამომწურავად, მაგრამ რაღაცნაირად ვეცადოთ მთავარი საკითხები გამოვუყოთ, რა მოხდა. ჯერ საბჭოთა დროიდან დაწყებული, რასაც შენ ამბობ, ხო, რაღაცა წრეებზე, ფოლკლორზე იყო დაყვანილი სოფლებში და რეგიონებში კულტურაზე ხელმისაწვდომობა, თუმცა ხელმისაწვდომი იყო ამას ახლა ვერ ვუარყოფთ, ხო, კულტურის სახლები იყო, რომლის პროგრამაც ცხადია ზემოთ თანხმდებოდა, ყველაფერი იყო მკაცრი კონტროლის და ცენზურის ქვეშ, მაგრამ იყო ეს კულტურის სახლები, როგორც შენ ამბობ, უამრავ წრეზე გიწევდა, დადიოდი სურვილით თუ მშობლების სურვილით, ეს ცალკე საკითხია. საერთოდ ერთი საინტერესო რაღაც, რაც ხათაშორის აქ გერმანიაში უფრო გავიაზრე, მე კულტურის სახლები რახან ვახსენებ, არემ აქვე ვიტყვი, არის სწორედ კულტურის სახლების მშენებლობის თემაზე გერმანიაში, აღმოსავლეთ გერმანიაში, ანუ GDR-ში, რომელიც იყო სოციალისტური. არის ესეთი მოსაზრება, რომ კულტურის სახლების აშენება სოფლად ერთ-ერთი იმიტომაც მოხდა, რომ საზოგადოებრივი ცხოვრება ყოფილიყო კონტროლირებული, ანუ იქ ერთ ადგილას წასულიყო ეს საზოგადოებრივი ცხოვრება, კულტურაზე ხელმისაწვდომობა, ერთ ადგილას ყოფილიყო ყველაფერი და ამითი მთელ რიგ ორგანოებს უფრო უადვილდებოდათ კონტროლი. ეს სტატია ამას წინ წავიკითხე, ძალიან დამაინტერესა და საერთოდ ძალიან საინტერესოა, ხო? შენ იკვლევდი მე-19 საუკუნის საზოგადოების აქტივობებს. მაშინ აი თუნდაც ქვემაჩხანის მაგალითი გვაქვს, ხო, როცა უზარმაზარი თეატრი ააშენა თემმა, მერე უვლიდა და იქ სასწაულ ამბებს ატრიალებდა. ეს მოშალა, როგორც კი გასაბჭოვდა ქვეყანა, ეს მოშალა თვითორგანიზების განზომილება მოიშალა და გახდა აბსოლუტურად ცენტრალიზებული და კონტროლირებადი გახადა კულტურის სფერო მათ შორის. იქ სადაც ინიციატივის გამოჩენა შეიძლებოდა. კი ბატონო. ყველაფერი გახდა ცენტრალიზებული, ცენტრიდან მართული, პროგრამული და იდეოლოგიით გაჟღენთილი, რაც მთავარია. ანუ ეს სერვისები, ეს კულტურის სახლი იქნებოდა, თუ რაღაცა წრე იქნებოდა, თუ მაგალითად ძალიან გავრცელებული იყო თეატრები, რომლებიც ძალიან უყვარდა სოფლის მოსახლეობას, დედაჩემი, ბებიაჩემი სულ იხსენებდნენ, როგორც სიხარულით დადიოდნენ სამოყვარულო თეატრებში, თუ გახსოვს შენ ამ კულტურის სახლებში უზარმაზარი ესეთი დარბაზები იყო, ზოგჯერ 300-400 ადამიანი ეტეოდა, ხო? აი, რა თქმა უნდა, ამ თეატრში შენ ვერ დადგავდი შენი სურვილით და შენი შეხედულებით რაღაცა სპექტაკლს, ის უნდა ყოფილიყო შეთანხმებული და იდეოლოგიურად მისაღები. შემდეგ 1990-იანებში, მაგდა, როდესაც შეიცვალა ყველაფერი, ეს კულტურის ინფრასტრუქტურა, რაც არსებობდა სოფლად, გამოვიდა მწყობრიდან, ინფრასტრუქტურის შენახვა ვერ ხერხდებოდა. და ისე მოხდა, რომ ეს ეტაპობრივად, ხო იცი, რაც დაემართა. თან იყო სახელმწიფო საკუთრება, პატრონი არ ყავდა მუნიციპალიტეტი. ძალიან ბევრი პრობლემა იყო, უბრალოდ მართლაც ვცდილობ, რომ სიღრმეებში არ შევიდე და აი რაღაცა ქრონოლოგიურად გამოვყვეთ, რა ტიპის პრობლემები დაგროვდა, რომ შენ კითხვას ვთქვათ რაღაც უპასუხოთ, ხო? და ამიტომ ის წრეები, რაც ამ ინფრასტრუქტურის ბაზაზე სოფელს მიეწოდებოდა და ამით კულტურის სერვისებზე ხელმისაწვდომობა მეტაკლებად იყო უზრუნველყოფილი, ან საერთოდ გაუქმდა, ან დარჩა ძალიან ცოტა, ან გადავიდა რაიონულ ცენტრებში. რაიონული ცენტრები 90-იან წლებში იყო მიუღწეველი ბევრი სოფლის მაცხოვრებლისთვის, იმიტომ რომ მუნიციპალური ტრანსპორტის საკითხი დღემდე არ არის მოგვარებული და მით უმეტეს მაშინ, როცა არც მანქანა ყავდა ხალხს, არც ბენზინის ყიდვა შეეძლო, მაგალითად ეხა რაღაცა სოფლიდან სიღნაღში სიარული საკმაოდ რთული იყო, მით უმეტეს საქართველოს აი ლანდშაფტი პირობებიდან და გეოგრაფიიდან გამომდინარე სუნთები, ანუ არ არის ადვილი, ხო? ეხლა სვანეთში მესტიაში რო არის რაღაცა წრეები, რა შეღავათია სიტყვაზე ვამბობ, მულახელი ბავშვისთვის, განსაკუთრებით 90-იან წლებში, თუ კი მოგვარებული არ არის ხელმისაწვდომობა ასევე სატრანსპორტო, არა მარტო კულტურის სერვისზე. რაც დარჩა ადგილზე, ვთქვათ, სამუსიკო წრე ან რაღაცა ცეკვის წრე, სკოლებმა შეითავსეს ბევრი ესეთი პატარ-პატარა ამბები და გარდა ამისა, ეს ასე ვთქვათ, შეთავაზებები უკვე დაფუძნებული იყო არა ადგილობრივ მოთხოვნაზე, არამედ რესურსზე, რისი რესურსი მქონდა, ანუ რისი მასწავლებელი მყავდა. მთელი სტრატეგია გამოდიოდა აქედან. თუ საერთოდ სტრატეგია არ არსებობდა. ეს ინერციით გაგრძელდა,
და უბრალოდ იმას უყურებდნენ რა რისი პედაგოგი ყავდათ, რა ვთქვათ, იყო ფანდურის მასწავლებელი, იყო ფანდურის წრე, იყო სალამურის მასწავლებელი, იყო შესაბამისი წრე, მაგრამ დრო ხო იცვლებოდა ამასობაში ჩვენ ტექნოლოგიური პროგრესის პირობებში მოუწიათ ხო თაობებს გააზრდა, რომ თქვათ იქ რაღაცა ცხადია სხვადასხვა მოთხოვნაც ჩდებოდა, მე ძალიან კარგად მახსოვს და ხშირად ვიმეორებ ხოლმე ამ მაგალითს, არაჩვეულებრივად უკრავდა ერთ-ერთ სოფელში ბავშვი ელექტროგიტარაზე, ოცნებობდა, ხატავდა ანიმეს, მაგრამ სიტყვაზე ამ მიმართულებით მას არანაირი განვითარების საშუალება არ ჰქონდა და შესაბამისად, იმიტომ რომ მთელი მუნიციპალიტეტის მასშტაბით შენ ვერ მოახერხებს შენი ნიჭის და უნარის განვითარებას კულტურის სფეროში და ხელოვნების სფეროში. შემდეგ ანებებ თავს რა ხდება ეს რაღაცა რეალიზაციის გარეშე, რაც არის ძალიან ვთქვათ დასანანი. ზოგადად ჩვენ ვერ მივახციეთ იმას, მიუხედავად იმისა, რომ კულტურა არის ადგილობრივი კომპეტენცია, ხო ჩვენი კანონმდებლობით, თვითმმართველობის კოდექსით კი. კი, ანუ შეუძლიათ თვითონ გადაწყვიტონ, სულ ელემენტარული კულტურა როგორი უნდა იყოს ამა თუ იმ მუნიციპალიტეტში, როგორ უნდა განვითარდეს, ამაზე მსჯელობა მათ ნამდვილად შეუძლიათ. რა თქმა უნდა და სხვათა შორის ბოდიში გაწყვეტინებ, გარკვეულ მუნიციპალიტეტებს აქვთ კულტურის პოლიტიკის დოკუმენტები შექმნილი, თუმცა ეს იმდენად ზოგადია, ისევე ფუძნება აი რასაც შენ ამბობ, ხო? რისი შესაძლებლობები აქვთ. ხო, მე მესმის რომ მუნიციპალიტეტებს იმდენად მწირი შესაძლებლობები აქვთ ფინანსურად, რომ მათ ძალიან უჭირთ რაღაცა თვითშემოქმედებას მეყონ ხელი, რაღაცა ცვლილებები განახორციელონ, მაგრამ მე სულ მრჩევაში დაბეჭდილება, რომ მათ ესეთი გლობალურად არც უფიქრიათ, რა შეიძლება მოიტანოს კულტურის სწორად დაგეგმამ ადგილობრივ განვითარებაში და რაც მთავარია, აი დღემდე ხო ხშირად ხდება კულტურის სამინისტროს ორგანიზებული კონცერტები მუნიციპალიტეტებში და ჩაიყვანენ ვიღაცა მომღერალს, საერთო წარმოდგენა არ აქვს ადგილობრივ ახალგაზრდობას იმ მომღერლის მოსმენა უნდა თუ არ უნდა. ნაძვის ხის ანთების ცერემონიაც კი ოფიციალურად პრეს-რელიზებში გვიწერია ხოლმე, რომ პრემიერის უშუალო ჩართულობით ხდება და მთავრობის ადმინისტრაციაში ზის სპეციალური ჯგუფი, რომელიც 63-ვე მუნიციპალიტეტში 64-ს სპეციალურად არ ვამბობ, იმიტომ რომ თბილისია და აქ ავტონომიურობა მეტნაკლებად არის, 63-ვე მუნიციპალიტეტში თბილისში მჯდომით რაღაცა ჯგუფი აორგანიზებს ფესტივალებს, საახალწლო ღონისძიებებს, ადგილობრივ დღესასწაულს, აბსოლუტურად ყველაფერს. დღემდე ეს სისტემა გვაქვს ცენტრალიზებული სისტემა დანერგილი და არავინ არ ცდილობს რომ აი რა არის ამაში უცნაური რომ ადგილობრივმა ხელისუფლებამ დაგეგმოს ის, რაც მის მოსახლეობას აინტერესებს, მის ახალგაზრდობას აინტერესებს. მაგდა მე ხა პირდაპირ ვთქვათ რა, ჯერ ერთი არ არის ადგილზე კომპეტენცია შესაბამისი კულტურის ადგილობრივი კულტურის განვითარების დაგეგმა სჭირდება თავისი რა თქმა უნდა ცოდნა და კომპეტენცია. ეს კომპეტენცია არ იყო, არ იქნება, თუმცა 30 წელში შეიძლება და გაჩენილიყო, რომ ყოფილიყო ნება. იმას რასაც შენ ამბობ, რომ ცენტრიდან და აი ადმინისტრაციაში ზის ჯგუფი და მართალია და ამიტომაც არის რომ ყველა ანუ სიტყვაზე ვამბობ, ხულოში ჩატარდება რაღაც თუ დედოფლის წყაროში, ვიზუალურად ზუსტად ერთნაირია ყველაფერი, ეს არის აბსოლუტური სტანდარტული ღონისძიებები, ჩემთვის არაფრის მთქმელი და საერთოდ ის რომ ესეთი რაღაც სამსახური არსებობს, რომელიც სადღაც პრემიერთან არსებობს და სხვადასხვა მუნიციპალიტეტში აწყობს ღონისძიებას, ჩავთვალოთ შეიძლება თვითმმართველობით ერთ-ერთ კრახად ალბათ. რა თქმა უნდა, ჩავარდნათ, მით უმეტეს რომ იმ იშვიათ კომპეტენციებს შორის არის კულტურა, რაც ანუ ეკუთვნის თვითმმართველობას. ხო, აქ შეეძლოთ მათ ყოფილიყონ დამოკიდებული. კარგი, არ არის ცოდნა. მაგრამ მოდი ესე ვთქვათ, რომ იყო შემთხვევები, აი შენ ახსენე ზოგიერთ მუნიციპალიტეტს აქვს სტრატეგია. სტრატეგია აქვს, იმიტომ რომ რომელიმე არასამთავრობო ემუშავა და გააკეთებინა რომელიმე პროგრამის ფარგლებში. მე არ მგონია არსებობს, შეიძლება ვცდები, მაგრამ იშვიათად რომ მუნიციპალიტეტი არსებობდეს, თავისი ნებით, თავისი ფინანსებით, სურვილით და კომპეტენციით რომ ეს გააკეთა. როგორც წესი ეს იყო ან ევროკავშირის რაღაცა ტიპის პროექტები, სადაც ეხმარებოდნენ მუნიციპალიტეტებს, სხვადასხვა ორგანიზაციები, სხვადასხვა
ჯგუფები და უკეთებდნენ ადგილობრივი განვითარების ხედვას. ჩვენ მაგალითად ვიმუშავეთ სიღნაღში 2014 წელს და მაშინ უბრალოდ მაშინ ჯერ კიდე იყო იმედი რომ რეფორმა თვითმმართველობის გაგრძელდება. აი გვინდოდა მე თქვა რა 2014 წელი იყო სიღნაღში რომ ვიმუშავეთ, გვინდოდა ერთი ძალიან კონკრეტული მეთოდოლოგიის გამოყენება, cultural mapping, კულტურის რესურსების აღწერა, ქვია მეთოდოლოგიას და არის მოქალაქეთა ჩართულობის და მონაწილეობის ერთ-ერთი მნიშვნელოვანი მეთოდოლოგია და კომპონენტი. მაშინ პირველად გამოვიყენეთ ეს მოკლედ მიდგომა, აღწერეთ სიღნაღის მუნიციპალიტეტში, ესე ზედაპირულად ძალიან ბევრი დრო და სიღრმისეული დრო არ გქონდა, იმიტომ რომ ისიც უნდა ვთქვათ, რომ ასეთი ტიპის პროექტებში ხშირად ცოტა დრო გაქვს ძალიან და რაღაცაში უნდა ჩაეტიო. შეზღუდული რესურსები. კულტურის რესურსები ავღწერეთ და გავაკეთეთ სარეკომენდაციო მაგალითად ესეთი პაკეტი, როგორ შეიძლება განვითარდეს სიღნაღში კულტურის ადგილობრივი კულტურა, როგორ უნდა განვითარდეს. ანუ ჩვენ სტრატეგია კი არ დავწერეთ, მხოლოდ რეკომენდაციები გავეცით რა. რამდენიმე წლის ის შემოიდო თაროზე. რა თქმა უნდა, მე არ მგონია საერთოდ ის თუ ვინმე წაიკითხა, კარგია, მაგრამ ყოველთვის საქმეს ეს არ ეხება, ნუ რაღაცა პატარა გამოცოცხლებები ხანდახან მიფიქრია რომ აი არის, მაგრამ მე მგონი მაინც არა. რამდენიმე წლის წინ მე აი 2014-ში ხო იყო 2020 წელს მომიწია ესეთი კონსულტაციის გაწევა ახმეტის მუნიციპალიტეტში კეთდებოდა მსგავსი პროცესი, ანუ რესურსების აღწერა და როგორ უნდა განვითარდეს კულტურის სფერო. ძალიან კარგი ორგანიზაცია აკეთებდა ამას, ანუ ეს იყო ევროკავშირის მხარდაჭერილი ასევე პროგრამა და მივხვდი რომ რასაც 2014 წელს ვწერდით სიღნაღში 2020 წელს იგივე ვწერდით იმდენად არაფერი არ იყო შეცვლილი და იმდენად სტაგნაცია არის მართლა ამ სფეროში, რომ მართლა გულის ის იყო, გული მოგიკვდებოდა. ამიტომ და აი ამის ფონზე, რომ მუნიციპალიტეტი და სახელმწიფო ჩემი აზრით არასწორად წარმართა მთელი 50 წლის მანძილზე ადგილობრივი კულტურის განვითარების მიმართულება და ამ დროს ადგილზე კულტურა არის მიზანიც და ინსტრუმენტიც სხვა მიზნების მისაღწევად, მათ შორის თემის გააქტიურების, თემის მობილიზების, თვითორგანიზების, შემოქმედებითი უნარების, ასე ვთქვათ, განვითარების და ასე შემდეგ. ჩვენ ხშირად გქონია მაგალითად ისეთი შემთხვევა, რომ გამოფენას მოაწყობ, ფოტოგამოფენას მოაწყობ და ამით ისეთი სათქმელი შეიძლება შენ გააჟღერო, რომელზეც პირდაპირ არ ლაპარაკობ, იმიტომ რომ რაღაც ესეთ თემებს ეხება და ასე შემდეგ. ხო, ეხლა რო არ გავშალ მაგალითად ოჯახში ძალადობას, შეიძლება პირდაპირ თემში ამაზე ველაპარაკობდე, აჩვენო გამოფენის მეშვეობით, დოკუმენტური კინოს მეშვეობით. ხო? ანუ რა თქმა უნდა, და არსებობს ეს, ანუ ყოველთვის ვამბობთ ეს ათემო განვითარების ცენტრს, ეს თქვა თავის მისიაშიც ეწერა, რომ კულტურა ჩვენთვის არის მიზანი, ანუ არ შეიძლება არსებობდეს დედაქალაქს და მუნიციპალიტეტს შორის ასეთი კულტურული ნაპრალი. ეს ოდესმე მეგიყვანს ჩიხამდე. მე ვფიქრობ, რომ ეხა ვართ ამ ჩიხში, ზუსტად იმიტომ, რომ ერთხელ ძალიან სწორად შენიშნა გიორგი ბაისურაძეს აი ჩვენ სიღნაღის წიგნში გამოცემაში უწერია, რომ იმდენად დიდია განსხვავება, როგორ ხდება თბილისის განვითარება და ვთქვათ, რამდენიმე დიდი ქალაქი საქართველოში და დანარჩენი საქართველოში, რომ შეიძლება ადამიანებმა სხვადასხვა ენაზე დაიწყონ ლაპარაკიო. ვიცი, მე ბოლო პერიოდში ძალიან ხშირად მაქვს ეს კი, და ეს ემჩნევა ჩვენს რეგიონებსაც ტრენდი. კულტურის როლი ვფიქრობ, რომ ძალიან დიდია, იმიტომ რომ არ იყო საკმარისად ხელმისაწვდომი და ასე შემდეგ. კულტურა თან არ არის მხოლოდ ის, რასაც აქამდე ვლაპარაკობდით, ხო? კულტურული მემკვიდრეობის ძეგლებია, რომელზეც მუნიციპალიტეტებს რეალურად არანაირი მიუხედავად იმისა, რომ თითქოს არსებობს ადგილობრივი კულტურული მემკვიდრეობა და რაღაცა არანაირი შემხებლობა არ აქვს, არანაირი პასუხისმგებლობები არ აქვს. აბსოლუტურად ცენტრალიზებულია, მაინც მიუხედავად იმისა, რომ ფინანსებთან უნდა მივიყვან, ექსპერო ცენტრალიზებულია. მოდი ვთქვათ, რომ ეს სფერო ისედაც ცენტრალიზებულია. და არც არაფერი გაკეთდა იმისთვის, რომ რამე შეცვლილიყო და მე მგონია, რომ ამან ბევრი რამ გააფუჭა ამ სფეროში. ძალიან ბევრი რამე გააფუჭა. მიუხედავად იმისა, მე შემიძლია თუ არა კონკრეტული კულტურული მემკვიდრეობის საერო, მოდი ახლა ჩვენ შევჩერდეთ აი საერო სფეროზე, ხო? მაგალითად, მინდა რომ გადავარჩინო რომელიღაც ჩემ მუნიციპალიტეტის რომელიღაცა სოფელში მნიშვნელოვანი გალავანი ან მნიშვნელოვანი სახლი, ძირითადად საცხოვრისები.
ხო, მდიდარია ძალიან საქართველოს აცხოვრისებით. არაფერი არ შემილია, ფული მე მაგისი არ მაქვს, პროექტის გაკეთების ფული არ მაქვს. ეს ძეგლი იქნება თუ არა სიტყვაზე ვამბობ, მე მგონი ესეც ცენტრში მიიღება ეს გადაწყვეტილება. მაგრამ იმის მხარდაჭერა ხო შემილია, რომ რაღაცა მაგალითად ახალგაზრდების ჩართულობით, სოფლის მოსახლეობის ჩართულობით წავახალისო პატარ-პატარა პროექტები, რომ ცნობიერება მაინც გავზარდო ძეგლების მიმართ. ანუ რაღაცის გაკეთება ყოველთვის შეიძლება. როგორი ცენტრალიზებულიც არ უნდა იყოს ქაღალდზე ან ქაღალდს მიღმა ჩვენი თვითმმართველობის სისტემა სხვადასხვა სფეროში და მათ შორის კულტურის რაღაცის გაკეთება მუნიციპალიტეტს თუ უნდა გარდა ამ შაბლონური მე არ მეკუთვნის და აბარავქნა, ფული არ მაქვს და აბარავქნა. შეუძლიათ და ვიდრე ეს რაღაცა იუბილეები მიხაკებით და ბამბანერკებით. მე მგონი ამის იქითაც შეიძლებოდა 21 საუკუნეში რაღაცის კეთება, რომ ყოფილიყო სურვილი ამისი, მაგრამ მეორე კიდე ერთი ძალიან მნიშვნელოვანი და პრობლემური დამოკიდებულება იყო, რომ რა დროს კულტურა ხალხშია და ვფიქრობ, რომ ეს არის ფუნდამენტში მცდარი დამოკიდებულება, იმიტომ რომ რეგიონული მუნიციპალური განვითარება, ვისაც უმუშავია სოფლებში და რეგიონებში, იცის, რომ ძალიან კომპლექსურ მიდგომას საჭიროებს და ვერასოდეს კულტურა ეკონომიკას ვერ დაელოდება, განათლება, ტურიზმს, ასე შემდეგ. ეს უნდა ხდებოდეს პარალელურად. ეხლა სანამ ჩვენ იმას მივაღწევთ, რომ ეკონომიკურად სიღარიბე აღარ იყოს და ფეხზე იდგეს ქვეყანა, ის კულტურას თუ არ მივხედეთ მანამდე, რა ვიცი მე ხა არაფერი აღარ შეგვჭება. საერთოდ აღარ ჯერ ერთი მატერიალური ძეგლები შეიძლება საერთოდ აღარ შეგვრჩეს და ისედაც ეხა შენ გეცოდინება რა რთულია დღეს რეგიონში ან პრეზენტაციის ან რაღაცა ტიპის ალტერნატიული კულტურის ღონისძიების ჩატარება, რამდენად ცოტა ადამიანი დადის ასეთ ღონისძიებებზე და ამაზე თვითონ მისაუბრია უამრავ ადგილობრივ ადამიანთან, რომელიც კულტურის სფეროშია ჩართული, ამბობენ, რომ ხალხი გადაეჩვია. მაგალითად, ეს მე ძალიან ხშირად გამიგია, რომ აი ამ დუხჭირი ყოფის, რაც აბსოლუტურად გასაგებია, აი ამ უმძიმესი შრომის კარგი პრაქტიკის მაგალითებიც გვაქვს. აი მაგალითად ამასინათ ლაშა ჭხვიმიანი მყავდა მე სტუმრად და ის ყვებოდა აი თავის მაგალითს, როცა დმანის შექმნა თეატრი და პანდემიის დროს ზაფხულში წაიღეს ეს სპექტაკლი ბავშვებმა და სოფელ-სოფელი არის. და ღია სივრცეში რითი დამთავრდა ეს ინიციატივა? დაიშალა, იმიტომ რომ ლაშას მოუწია ლაშა არ იყო ხელისუფლების მხარდამჭერი და ამიტომ ეს პროექტი ჩავარდა. დღეს როცა მან აღდგენა გადაწყვიტა, ბავშვებმა უარი თქვეს მონაწილეობაზე, იმიტომ რომ მშობლებმა უთხრეს, რომ ის არ არის ხელისუფლების მხარდამჭერი. მშობლებზე მოახდინეს ზეწოლა ადგილობრივი ხელისუფლების წარმომადგენლ. აი ეს კატასტროფული ის გვაქვს, რა ქვია, პრაქტიკა, რაც დამკვიდრებულია ყველა მუნიციპალიტეტში, ეს არა მარტო დმანისის პრობლემა, ხო? რა თქმა უნდა, არა. მაგიტომ თქვი მე, რომ ეს იმდენად კომპლექსური იყო შენი პირველი შეკითხვა, რომ რა თქმა უნდა ამ გადაცემის ფორმატში ეს იქნება რთული. აქ არის უამრავი შრე, რა შეიძლება და ყოფილიყო გამომწვევი მიზეზი, რაღაცა შეიძლება მე ჯერ თავში აზრათაც არ მომსვლია, მიუხედავად რომ ძალიან ბევრს ფიქრობ ამ საკითხებზე. ეხლა რა არის ერთი მნიშვნელოვანი რაღაც მინდა ჩემი აზრი გითხრა, რატო ვამბობდი მე, რომ აი ჩვენ ვიმუშავეთ ამ სათემო განვითარების ცენტრს ქონდა მისიაში და ასე შემდეგ. აი იმით ფონზე რომ მუნიციპალიტეტები რაღაცებს ვერ ახერხებდნენ, განსაკუთრებით მნიშვნელოვანი იყო კერძო ინიციატივები, აი თუნდაც ლაშას მაგალითი. და ეს კერძო ინიციატივები ხშირად იყო სათემო ორგანიზაციების ან სათემო ჯგუფების სახით წარმოჩენილი, რომლებიც როგორც წესი დაახლოებით აი 150-200-მდე სათემო ბოლოს რაც ჩვენ დავთვალეთ, როგორც წესი კულტურას ეხებოდა ყველა. რაღაცა დონით ადგილობრივი კულტურის განვითარება იყო ყველას დღის წესრიგში, ხო? ანუ ისინი ქმნიან რაღაცა ალტერნატიულ რეალობას. აწყობდნენ, ზოგი აწყობდა ფილმის ჩვენებას, ზოგი აწყობდა რაღაც კვლევებს, იყო პატარ-პატარა შეიძლება სპექტაკლებს დგამდნენ, არ ვიცი, უამრავი კულტურული მემკვიდრეობის ძეგლებს უვლიდნენ თავისთავად. ფესტივალებს ატარებდნენ ახლა მაია ბიძინაშვილის მაგალითი, რომელიც გულდაწყვეტით ყვება იმ ვიდეოში, რომელიც ჩვენ ცოტა ხნის წინ გამოვაქვეყნეთ, რომ ფესტივალები, რომელიც მათი ორგანიზებით მუნიციპალიტეტთან ერთად კეთდებოდა, პრაქტიკულად აღარ კეთდება, მაგრამ ფესტივალი, რომელსაც მხოლოდ მუნიციპალიტეტი ატარებს,
აბსოლუტურად უცხო ადამიანებით ხდება აი ამ ასეთ ფესტივალების ორგანიზება და ადგილობრივები მონაწილეობას აღარ იღებენ. წარმოუდგენელი ამბავი გვჭირს საერთოდ. ეს იმიტომ რომ ცენტრიდან მაგალითად მე მინახავს თელავში რამდენიმე წლის წინ ერთხელ აღარ მახსოვს რა დღესთან დაკავშირებული ღონისძიება იყო, სადაც უამრავი ყავდათ ჩამოყვანილი კახეთის სხვადასხვა ადგილები. კი ბატონო, განარამე საწინააღმდეგო მაქვს, მაგრამ უამრავი ვინც ადგილზეა და რაღაცის შეთავაზება შეეძლო ამ დღისთვის, ისინი გაირიყვნენ. ხო, ანუ როგორც არის ეს რთული, ის არის ზოგადად ამ ფესტივალების თემა და ფესტივალის მნიშვნელობაზე და განსაკუთრებით სიღნაღის მუნიციპალიტეტში ჩვენ ძალიან ვრცელი თამარას ციხარულიძესთან ერთად გამოვეცით ახლა წიგნი ნუკრიანზე, აი ამ ერთ სოფელზე და იქ არის ეს ფესტივალების კომპონენტი და მისი მნიშვნელობა სოფლის განვითარებისთვის საკმაოდ დეტალურად გაანალიზებული. საერთოდ მე რას ვფიქრობ, იცი ანა, რომ ვერც ცენტრალური და ვერც ადგილობრივი ხელისუფლებები კულტურას როგორც აი ამ ადგილობრივი განვითარების ძალიან მნიშვნელოვან კომპონენტს ვერ აღიქვამენ, რომ კულტურა, ტურიზმი, ეკონომიკური განვითარება, ყველაფერი ეს არის ერთმანეთთან ძალიან მჭიდრო კავშირში. აი მაგალითად ონის მაგალითი შემიძლია მოვიყვანო, ონის ეთნოგრაფიული მუზეუმი 10 წლეულები არის ერთ პატარა შენობაში. ამ რამდენიმე წლის წინ მუნიციპალური განვითარების ფონდმა ააშენა არაჩვეულებრივი შენობა. 2 წლის წინ თუ 3 წლის წინ ბედნიერად გახსნეს ეს შენობა. სად არის ეთნოგრაფიული მუზეუმი? ისევ ძველ შენობაში. რატომ? იმიტომ რომ იქ რომ გადავიდეს, იქ ადმინისტრირების პრობლემები, ელექტროენერგიის თანხა, ვინ უნდა გადაიხადოს, არავინ არ იცის რა. კულტურის სამინისტროს არ უნდა ამისაღება, იმიტომ რომ ეთნოგრაფიული მუზეუმი მუნიციპალურია, მუნიციპალიტეტს ამის ფული არ აქვს. ეს ექსპონატები ისევ არის სადღაც შეჭუჭყნული საშინელ პირობებში და ნადგურდება, შენობა ცალკე დგას, რომელიც ასევე ნადგურდება, იმიტომ რომ იქ უკვე წყლის ჩამოსვლა დაწყებული. კი ბატონო, ეგეც ალბათ სხვა მაგალითებსაც ბევრს ნახავ, რომ აი არასწორი მენეჯმენტი. ამ დროს ჩადის ტურისტი და მეფზე ნახულობს და აჩვენებს იმ ახალ იმას მუზეუმს, მიდის იქ და არაფერი არ ხდება. სრული დომხალი ხდება აბსოლუტური იმ ერთ პატარა მუნიციპალიტეტში. ერთი წამი მუზეუმებთან დავრჩეთ და მოდი შევეხოთ ისეთ თემას, როგორიც არის სახლ-მუზეუმები, რომლებიც ვიცით, რომ სოფლების დონეზე მოქმედი კულტურის დაწესებულებებია და ჩემი აზრით ეს არის აბსოლუტურად აუთვისებელი და არასწორად დაფასებული რესურსი, ამაზე უამრავი გვიწერია. აი მართლა უამრავი სტატიები ისი რა აღარ გვიწერია და გვიმუშავია ჩვენ სათემო განვითარების ცენტრიდან, აი რა მინდა გითხრა რა. სათემო ორგანიზაციები და ჯგუფები ვახსენე. რა არის სათემო ორგანიზაციის და ჯგუფის პრობლემა დღეს? ის არის რომ ვეღარ მუშაობენ რუსული კანონის გამო და ამ რეპრესიული კანონების გამო საერთოდ გაჩერდნენ. ძლივს რაღაცა ანათებდა აქ-აიქ, ანუ ისედაც ძალიან სუსტი იყო საქართველოს სათემო ჯგუფების განვითარების დონე და ეხლა საერთოდ წარმოუდგენელ ვითარებაში აღმოჩნდით, მაგრამ კარგი. მანამდე რა ჰქონდა თავარი პრობლემა რა. თავარი პრობლემა იყო მდგრადობა. ანუ ამ ჯგუფებს არ ჰქონდათ მუდმივი მინიმალური, აი მინიმალური დაფინანსება, რო დავარქვათ, გერმანიაში მაგას ქვია existence financierung, ანუ აი საარსებო დაფინანსება. ელემენტარული ერთი შტატი, სულ რო ყავს და ორი კომპიუტერი სულ რო გიმუშავებს. აი ამაზე მაქვს ლაპარაკი რა. ყოველთვის იყო არასტაბილური ეს დაფინანსება, ჰქონდათ ადამიანური რესურსის პრობლემა, იმიტომ რომ რამდენიმე აქტივისტი, რომელიც იწყებდა ამ საქმიანობას, იმას ძალა აღარ ყოფნიდა, რომ კიდე მოეზიდა იმდენი საქმე იყო საკეთებელი, რომ უფრო გაფართოებაზე და ასე ვთქვათ ეგეთ საკითხებზე ვერ მუშაობდეთ. და ჩვენ აი 2013 წელი იყო პირველად ისევ სიღნაღის მუნიციპალიტეტში თუ არ ვცდები, რომ დავიწყეთ ამ თემაზე საუბარი, რომ ერთის მხრივ ყავს სათემო ჯგუფები, რომლებსაც აქვთ იდეები, რესურსი, შემოქმედებითი თავისუფლება და ცოდნა, იმიტომ რომ ამ ჯგუფების წარმომადგენლები ხშირად ძალიან კარგ გადამზადებებს გადიოდნენ, ჰქონდათ კარგი პარტნიორული ქსელები და ასე შემდეგ. რომლებსაც ოღონდ არ აქვთ რაღაცა სივრცე, სადაც შეიძლება ეს საქმე, თავიანთი კარგი საქმეები მუდმივად აკეთონ. მეორე მხრივ ჩვენ ყავს სოფლის ახალგაზრდობა, რომელსაც მართლა წყურია კულტურული ღონისძიებები, მათ შორის თანამედროვეც, ხან ფილმის ჩვენება, ხან დებატი ავტორებთან შეხვედრა და ასე შემდეგ. და მესამე მხრივ ჩვენ ბევრ მუნიციპალიტეტში ყველგან არაცხადია
გვაქვს სახლ-მუზეუმები, რომლებსაც განსხვავებით სათემო ორგანიზაციებისგან აქვს მუდმივი დაფინანსება და ერთი შტატი მაინც ყავს მუდმივად. რა თქმა უნდა, მინიმალურ ხელფასზე, მაგრამ აქეთ ხალხი საერთოდ უხელფასოდ მუშაობს და იქ რაღაცა სიმყარე მაინც არის, ხო, მდგრადობის თვალსაზრისით. რატომ არ შეიძლებოდა სახლ-მუზეუმები გვექცია სათემო განათლების ცენტრებად, სათემო ცენტრებად და მომხდარიყო სრულად უფუნქციონალი რეალურად ეს სრულად უფუნქციონალი სინამდვილეში ახლა ეს სახლ-მუზეუმები იქ. შაბლონური რაღაცნაირი ისინი მე მოვიკითხე ერთხელ რომელი წელი იყო ზუსტად აღარ მახსოვს გამოვითხოვეთ ერთ-ერთი მუნიციპალიტეტიდან აი წლიური ვიზიტორების რაოდენობა ან წლიურად ჩატარებული ღონისძიებების და ნუ აი როგორი ღონისძიებებიც არაფერს არ ვერჩი ხა ვისაც უხარია და რაღაცა შეიძლება ან თაობისთვის ან ჯგუფისთვის ეს კარგია უნდა იყოს განა იმას ვამბობ რომ ის არ უნდა იყოს უბრალოდ საკმარისი არ არის ხა რაოდენობა დედის დღე და ვამარკი და შევიკრიფეთ 3 ქალი და 4 ლექსი წავიკითხეთ აღარ მგონია რომ დღევანდელ გამოწვევებს ჩვენ საზოგადოებაში და სოფლებში და თემში არსებულ დღევანდელ პრობლემებს პასუხობს მე მაშინ არ უნდა გიკვირდეს ახალგაზრდობა რატო გარბის სოფლიდან ნამდვილად არც სინამდვილეში არ მგონი ვინმე ძალიან დიდად არ ადარდებდეს ყოველთვის ხელისუფლებას გულისხმობ ეგ საკითხი ხო და არის რა საშუალება რომ რაღაცა მეტი გაკეთდეს ერთხელ მახსოვს რაღაცა გამოფენა შევთავაზეთ გავაკეთეთ ხალხიც მოვიდა რაღაცა სიახლე იყო ან აი თემატურად შეიძლება და თანამშრომლობა ხო მაგალითად რო არის ფორე მოსულიშვილის სახლ-მუზეუმი სადაც მართლა ხა არ ვიცი შეიძლება წელიწადში 100 კაცი მიდის შეიძლება 500 არ ვიცი მაგრამ სასურველია რომ თქვა მეტი ადამიანი მოიზიდოს, იმიტომ რომ ის რომ მე სახლ-მუზეუმში ადამიანს ჩამოვიყვან სიღნაღიდან მაჩხანში. იმ მაჩხანში კიდე სხვა რაღაცებსაც ნახავენ. ანუ ხო, მოცანა ხო უნდა იყოს რომ რაიონული ცენტრებიდან სოფლებშიც გამოვიყვანოთ ჩვენ ხალხი, რომ ჩვენი ისიც მივიდან. გარდა იმისა, რომ ადგილობრივ მოსახლეობას უნდა მიაწოდო პირველ რიგში კულტურის სერვისი, ხო? რატო არ შეიძლება და მაგალითად ფორე მოსულიშვილის სახლ-მუზეუმში, აი ხა ძალიან ესე ვამბობ რა ზედაპირულად და რაღაც ესე სპონტანურად ყოფილიყო. აი მეორე მსოფლიო ომთან, ზოგადად აი მსოფლიო ომებთან პარტიზანობა, რა თემაც არის. იქიდან გამომდინარე რაღაცა შაბათ-კვირის სკოლა. სადაც ჩავიდოდნენ, ანუ ვინმე გადამზადდებოდა ადგილზე ერთი ახალგაზრდა, რომელსაც აქვს შესაბამისი განათლება და უსამსახუროდ ზის და შაბათ-კვირის სკოლას რაღაცნაირად ამუშავებდა თემის სასარგებლოდ. კი, უამრავი რამის მოფიქრება შესაძლებელი თუ ამის სურვილი გაქვს. და თუ სწორად მიუდგები. სამაგერო ჩვენ წლების განმავლობაში ვხედავთ თუნდაც იმავე აუდიტის სამსახურის დასკვნებს, სახელმწიფო აუდიტის დასკვნებს, სადაც პირდაპირ გვიწერია რომ მუნიციპალიტეტების აი ამ კულტურის სამსახურების IP-ებში ადამიანები არიან დასაქმებულები მაშინ, როდესაც ის IP ფაქტობრივად არ ფუნქციონირებს. არსებობს რაღაცა ანსამბლი, რომელშიც მომღერლები არ არიან, მაგრამ ხელმძღვანელი ფულს იღებს, ხელფასს იღებს და უამრავი ასეთი მაგალითი გვაქვს მუნიციპალიტეტებში, ხო? ეს არის ასეთი მიდგომით იმდენად ბევრი რამ ფუჭდება ყველა მიმართულებით თან რომ ამის გამოსწორებას მე წლები დაჭირდება და ეს წლები გადის ეს წლები ჩვენზე არ მოქმედებს შევხედავდი და ვიტყოდი. ოკეი, ეს არის ჩემი მოცემულობა, ხალხს სამუშაო არ აქვს და მე დასაქმებული ვიყავს რა აბსოლუტურად სოციალური პროექტად განვიხილავ ამას, რომ რეალურად მაგრამ მუნიციპალური ბიუჯეტის არამიზნობრივი ხარჯვაა ეგ. ერთი წამი მაგას ვამბობ, ამიტომ მოთხოვე რა თუ დაასაქმე. მოთხოვე პროგრამა, მოთხოვე რაღაცა გააკეთოს. ყველა კი ნუაძლევ იმპულს. რა კომპეტენციაც აქვს? რაღაცა კომპეტენცია ყველა ადამიანს ხო აქვს რა? რა თქმა უნდა. ანა, მოდი ძალიან დიდი თემაა სინამდვილეში და ჩვენ ახლა აქ ვერ გავშლით ყველაფერს. მოდი ორი სიტყვით მითხარი რა მიდგომაა გერმანიაში. განსაკუთრებით როცა თანამონაწილეობაზეა ლაპარაკი და განსაკუთრებით როცა პატარა სოფლებზეა ლაპარაკი. კი ბატონო, მე ერთი წელი ვიცხოვრე საქსონიაში, ერთ ქალაქში, საზღვრისპირას, რომელიც ესეთი ადგილია, რომ თვითონ აი თვითმმართველი სტატუსი რო გვინდოდა ჩვენ რო ქალაქებს ქონოდათ და რო ქონდათ ცოტა ხანი და მათი გაკეთებული და თავის ხელით რო გააუბედურეს ყველაფერი, ხო ეგ არის იდეა, რომ ეს მიზიდულობის ცენტრები გაჩენილიყო. ანუ ეს როგორი ადგილია, იცი, ეს ქალაქი გერლიცი და გარშემო აქვს სოფლები. და შესაბამისად შენ რო იქ ცხოვრობ, შენი ყოველდღიურობა არის ქალაქს
ქალაქსა სოფელს შორის შენ სამსახურში იქ მიდიხარ ექიმთან ექიმის სხვა სოფელში ზის ანუ ხო ხტები აი ეს დაგსევა სულ გზაში ხარ და რა თქმა უნდა მუნიციპალური ტრანსპორტი მატარებელი გადასარევად აწყობილი ყველგან ესე მოძრაობა ერთ-ერთი სოფელი იყო რომელთანაც მე წლებია თანამშრომლობ მე მგონი თქვენ პორტალზე ჩვენ ბლოგიც გვიდევს აი სოფლის შესახებ გროსერერს დორ. კი, გვიდევს და მე ვურჩევ რომ წაიკითხონ აუცილებლად. ჯერ ერთი აქ იციან რომ დემოკრატიისთვის ყოველდღე უნდა იმუშაო. მით უმეტეს იმის რომ საქსონიას დღეს პოლიტიკურ თვალსაზრისით რაღაც პრობლემები აქვს და ასე შემდეგ. დემოკრატიისთვის საჭიროა ყოველდღე მუშაობა, მონაწილეობის კულტურის გაზრდა, ახალგაზრდების თაობები რომ მუდმივად იყვნენ ჩართულები სხვადასხვა პროცესებში და ასე შემდეგ. ეს არ გამოდის ესე იგი სახელმწიფო შესაბამის სტრუქტურებს და კერძო ორგანიზაციებს შორის თანამშრომლობის გარეშე. აბსოლუტურად გამორიცხულია კერძო ორგანიზაციაში ვგულისხმობ ბიზნესსაც და ვგულისხმობ არასამთავრობო სექტორსაც. მაგალითად, აი ხშირად ნახავ, რომ აი ჩემი პარტნიორი არასამთავრობო ორგანიზაცია კავშირი, აქ ესე ვეძახით, კავშირი აწყობს რაღაცა ღონისძიებას, რომელსაც მხარს უჭერს კერძო სექტორის და მუნიციპალიტეტიც. მუნიციპალიტეტი რაღაცა დონეზე და ბიზნესი, ადგილობრივი რაღაცა ბანკის ფილიალი. ანუ, აი, იმიტომ რომ ფილიალს გამოყოფილი აქვს რაღაც თანხა მსგავსი ღონისძიებით. და ასე შემდეგ, ხო? და რაც შეეხება ჩვენთან კერძო სექტორი საერთოდ გათიშულია რეგიონებში ასეთი აქტივობებისგან. კი ბატონო, ძალიან ხშირად ნახავ ამას, რომ სულ აწერია, რომ აი თქვა რაღაცა შპარკასეა ეს ის არის ჩართული იქ მუნიციპალიტეტი, რაც ყველაფერი დგას თანამშრომლობას. ჩემთვის ყველაზე დიდი პირველი ასეთი შოკი რაც მომეფერდა მაშინ აქ ჩამოვედი, აი სოფელში რომ დავიწყე მუშაობა გერმანიის სოფლებთან მე მანამდე შეხება არ მქონია იყო, რომ ეს ჩემი მასპინძელი მათვარიელებინებს ამ სოფელს და არის ტბები, რომელიც არის ეს არის მოდებული აქვს ეს რა ქვია ლეშქაში თუ აღარ მახსოვს იმ სცენარეს რა ქვია რო ედება ანუ ეს იმას ნიშნავს რომ ტბა არის გასაწმენდია ის ტბა და ნუ ძალიან ძვირი ჯდება ამ ტბის ეს გაწმენდა და იქ რაღაცა სასახლის ნანგრევია ის კონსერვ მოკლედ აი ესეთ რაღაცას მეუბნება რომ იცი რაო ესო ძალიან რთული საკითხია ალბათ რომ რამდენიმე წელი დაჭირდებაო რომ ამასო მიეხედოსო მაგრამ რაც მთავარია უკვე ჩვენო გვაქვს ჩვენი მერის გადაწყვეტილებაო ამის შესახებო ანუ დაადგინა ერთ-ერთ სხდომაზე თუ შეკრებაზე იქ რაღაცა სამსახურმა ახლა ზუსტად არ ვიცი სტრუქტურა რომ აი ამ პრობლემას უნდა მიეხედოს და ეს არის პრობლემა და მე ესე შევხედე ეგეთი ფურცელი რამდენი გვინახავს დადგენილება კი არა კანონებს ბიარი ლამით შემოდებული კანონს არ უყურებს არავინ და აქ როგორ რაღაც არის იცი თუ ითქვა რომ ეს გაკეთდება და ნაბიჯი ეს გაკეთდება არ არსებობს რომ ეს არ გაკეთდეს და ამაში მონაწილეობას მიიღებს ყველა რაც მთავარია განსხვავებული ეს გადაწყვეტილება კითხვის ნიშნის ქვეშ მოქალაქეების მხრიდან არ დგება იმიტომ ეს არის რაღაცა თანამშრომლობის შედეგად მიღწეული ამბავი. ეხლა მაგალითად ეს ორგანიზაცია, რადგან გელაპარაკები თვითონ არის ძველი დისიდენტური ორგანიზაცია, GDR-ის დროიდან არსებობს 1993 წელს დაფუძნდა როგორც ბიბლიოთეკა, გარემოს დაცვითი ბიბლიოთეკა, მაშინ იყო მცივი ომის ფონდზე და ბირთვული დატოლებების ფონდზე ეს გარემოს დაცვის საკითხები განსაკუთრებით მნიშვნელოვანი და იმ პერიოდიდან მოკლედ არსებობენ რა არის თვითონ ეს ორგანიზაცია ფაქტიურად კულტურული მემკვიდრეობა იმიტომ რომ იყო მთელი ამ პროცესების მონაწილე და 30000 წიგნი აქვს თემატური შეგროვებული აი ამ ყრუს სოფელში შეიძლება ითქვას სადაც რა ვიცი მართლა რამე თუ ხდება არ ვიცი ერთი შენობა აქვს ნაყიდი რომელიც თავის დროზე იყიდეს ბევრი შენობა აქვს ნაყიდი შენობებს ყიდულობენ ამათ ესეთი მიდგომა აქვს რა ერთგან არის თქვა ბიბლიოთეკა და მეორეგან არის თვითონ ეს ოფისი სადაც ზის ეს ორგანიზაცია ერთ სართულზე არის ძველი კაფე რომელიც ყოველ რაღაცა 4 შაბათობით აწყობს კინოჩვენებებს და ყოველწლიურად ტარდება კინოფესტივალი აი ამ რეგიონის ასე ვთქვა და არანაირ დიდ მასშტაბზე არ მუშაობენ ძალიან ლოკალურ მასშტაბზე ოღონდ ძალიან მნიშვნელოვანი და გლობალური ამოცანისთვის რომ აი ეს კულტურის ხელმისაწვდომობა ადგილზე
თქვათ, არ შეწყდეს დაბერების პრობლემა აქაც დგას და ძალიან აქტიურია, რომ ბავშვები სკოლები მოდიოდნენ და ეცნობოდნენ. სიტყვაზე ვამბობ, ერთის მხრივ დისიდენტობის ისტორიას, ხო, აი როგორ მოხდა გერმანიის გაერთიანება, მანამდე რა ხდებოდა, როგორი იყო დიქტატურა, ხდებოდა წარსულის გააზრება. ეს ხო კულტურის სფეროა ასევე, რა, ანუ მარტო ის აქ ტარდება ღონისძიებები, ფილმების ჩვენებები, ავტორების მოწვევა, კვლევები, წიგნები, თანამშრომლობენ სხვადასხვა მსგავს ორგანიზაციებთან, ერთმანეთთან, სკოლებთან, მეცნიერებასთან, რა ვიცი, სამეცნიერო წრეებთან და ასე შემდეგ. მეორეს მხრივ, აი ამ კაფეში ტარდება ეს კინოფესტივალები, სადაც არის ჩეხეთი, პოლონეთი, გერმანია, იმიტომ რომ სამი ქვეყნის კუთხეა, ასე ვთქვათ, ეს სამი ქვეყანა არის იქ ერთად შეყუჟული. სხვათაშორისო ბოლო წლებში ქართულ ფილმს, რომელიმე ქართულ ფილმს საჩვენებენ ხოლმე და საქართველოდანაც ვიცი, რომ სუყავთ სტუმრები, ვერასოდეს მე ვერ დავემთხვიე დროში ამ ფესტივალს. ანუ რის თქმა უნდა, ერთ სოფელში დავთვალე 10-მდე სათემო ინიციატივა, სათემო ჯგუფი, სხვადასხვა მიმართულებით და მათ შორის დიდწილად კულტურის მიმართულებით, რომლებიც თავთავის როგორც საქმეს აკეთებენ, მაგრამ საერთო ჯამში აკეთებენ ერთობლივ საქმეს. არა მარტო სოფლის საქმეს, რეგიონის, მუნიციპალიტეტის საქმეს აკეთებენ. რა თქმა უნდა. ანა, დიდი მადლობა. ძალიან არ მინდა რომ დავასრულოთ ჯერ, იმიტომ რომ თემა ძალიან ვრცელია, კომპლექსურია და სინამდვილეში ბევრია ამაზე სალაპარაკო და სამსჯელო. ჩვენ სამწუხაროდ, აი, სულ ლაპარაკობთ ხო თვითმმართველობაზე, მათ შორის ჩემ თავზეც ვლაპარაკობ ამას. ვლაპარაკობთ იქ ფისკალურ დეცენტრალიზაციაზე, ქონების გადაცემაზე, ბევრ რამეზე ვლაპარაკობთ, წლებია ძალიან აქტიურად. ეს სფერო არის ის, რაზეც ხმამაღლა აქტიურად, რაღაცა მოთხოვნით რეალურად არ ვლაპარაკობთ ხოლმე. მცირე გამონაკლისების გარდა, როგორც შენ ხარ, თამარა ამაშუკელია მაგალითად, ანუ ის სათემო ჯგუფებია, რომლებიც ადგილებზე მუშაობენ, მაგრამ მათი ხმა ხშირად არ გვესმის ხოლმე და აქაც მცირე ჯგუფი ვართ, ვისაც მათი ხმა შეიძლება გვესმოდეს. მე მგონია, რომ ეს არის საკითხები, რომელზეც ბევრი და აქტიურად უნდა ვილაპარაკოთ სხვა თემებთან ერთად, რაც თვითმმართველობას ჭირს უბედურება, რომ როგორმე ეს შეკრული წრე გავარღვიოთ და რაღაცა ცვლილებებს მივახციოთ. მადლობა ანა, კიდევ ერთხელ. ბოდიში რომ მან შეგაწუხი ასე უთენია ჩვენ პოდკასტის ჩასაწერად და იმედი მაქვს კიდევ გავაგრძელებთ ამ პოდკასტებს და რაღაცა ცოტა უფრო ესე დეტალურად ჩავალთ სიღრმეებში უკვე სხვადასხვა თემების და მიმართულებების შესაბამისად, რომ უფრო მეტი ადამიანის ცოდნა გავაძლიეროთ, გავაღრმავოთ და მე მგონია, რომ ცოდნა თუ გექნება, მე მოთხოვნაც უფრო მეტად გაგიჩნდება, რომ რაღაცა შეცვალო და აი სწორედ იქ, სადაც ფორმალური სისტემები განათლების არ მუშაობს კარგად, კულტურა შეიძლება იყოს ის სფერო, რითაც არაფორმალური განათლება ძალიან ეფექტურად მიდიოდეს მიზნობრივ ჯგუფებამ. ამიტომ გჭირდება ადგილებზე, რაც შეიძლება მეტი კულტურის სერვისი. აუცილებლად. მადლობა ანა, დიდი მადლობა. დიდი მადლობა ჩვენს მაყურებელს რომ გვიყურა. მე გთხოვთ რომ გააზიაროთ ეს პოდკასტები იმისთვის რომ უფრო ბევრმა ადამიანმა ნახოს და უფრო მეტმა გაიგოს რა გჭირს ჩვენ რეგიონებში. მადლობა და დროებით.